საქართველოს სახალხო დღეებში დაატყდა უდიდესი განსაცდელი თავს. ფაქტიურად ის წამების ფაქტები, ეს არ არის უბრალოდ მძიმე დანაშაული, ეს არის უდიდესი ვანდალური აქტები, ასევე ეს არის უდიდესი სირცხვილი საქართველოს ფარგლებს გარეთ. ჩვენ წლები დაგვჭირდება იმისთვის, რომ ჩვენი სახელის რეაბილიტირება მოვახდინოთ. ჩვენ მიგვაჩნია ადამიანებს, მრევლს, მამებს, ზნეობრივი და მორალური თვალსაზრისით თუ შევაფასებთ ამას, რაც ხდება, მიგვაჩნია, რომ სანამ უწმიდესის და უნეტარესის ილია მეორის ლოცვა კურთხევის შესაბამისი საზოგადოებრივი კომისია არ შეიქმნება და არ დადებს სამართლებრივ, სამართლიან სამართლებრივ აქტს, მანამ არასამართლებრივი, არამედ მორალური თვალსაზრისით ერთიანი ნაციონალური მოძრაობის მხარდაჭერა და ხუთი ნომრის შემოხაზვა, ეს იქნება დანაშაული ქვეყნის წინაპრებისა თუ მომავლის წინაშე. და ის ადამიანები, რომლებიც ამას არ ყურად არიღებენ და არ გაანალიზებენ, რასთან გვაქვს საქმე, ისინი მორალური თვალსაზრისით შეიქნებიან თანამონაწილეები ამ ვანდალური აქტებისა და მომავალში წამქეზებლები. და სადაც ხალხი არის არა პოლიტიკურად მოტივირებული და არა პარტიულად მოტივირებულები, ბუნებრივია მეც იქ როგორც რიგითი მოქალაქე ჩემს ხალხთან, როგორც მათი რაღაც მცირე სეგმენტის სულიერი მამა, მათ გვერდში ვიქნები.